მოგი სამეგრელობა დამთავრებული გვაქვს სისტემა აქ რაც შეეხება პრინციპში აი ეს არის უკრიტიკული გადაკეთება ჯერ ესეთი იატაკის გათბობა 4 კონტური გვაქვს პირველ სართულზე იატაკის გათბობა რადიატორების გარეშე მოხდა კრიტიკული გადაკეთება შევროვი კონზები საერთოდ აქ უნდა დაყენებული და ეგრეთ წოდებული ტემპერატურული კომპლექსი რადიატორების სისტემაში ზემოთ გვაქვს რადიატორები 10 ცალი ხო და 4 კონტური ანუ ტემპერატურული კომპლექსი ხია იმას რომ ფიქსირებადი ტემპერატურა უნდა ქონდეს მაგიტომაც მოგონილი მიხედავთ ჩვენ იერი მოგონება ჰერც სისტემო სტატიკული ორსლიანი ეგრეთ წოდებული ბოებასი ვახორციელებს გაზავებას ტემპერატურის იმით რომ გრადაცია გვაქვს მაქსიმალური 50 50 გრადუსი უნდა შევუშვათ იატაკის გათბობაში ეს არის აუცილებელი ნორმა ეგრეთ წოდებული უკუ სარქველი რა მოხდეს აქედან უკვე რაღაც შეწოვა არსებული სიცოცხლე საციკულაციო ნასოსით ეს ხდება უკვე მიმართველობა თანამედროვე კონტურმა რა იყოს დაჩაგრული მე თვითონ 10 რადიატორის შემთხვევაში ბალანსირებადი არის ხო 21 კილოვატიანი ფალკეს პაპი გვაქვს ეგრეთ წოდებული დელტა შესაბამისი არის იატაკის გათბობის 4 კონტურში და 10 რადიატორში ზემოთაზე ხავართ და ვიხილავთ ვიხილავთ უკვე არის კრიტიკულად გადაკეთებული მეორე სართულზე განხორციელდა რასაც ქვია тут как сразу шоу салон тебе туда давай нахват ух ты განხორციელდა კრიტიკული გადაკეთება კრიტიკული გადაკეთება ქვია მე გურმე იმას როცა გვიწევს სისტემის აი კრიტიკული გადაკეთება ქვია ამას ვაკვირდებით ხო გასული ვართ დაამთავრეთ რემონტი დამკვეთება დაამთავრეს რემონტი მაგრამ რა თქვი სისტემა ჯერ ესეთი არეული იყო მთლიანად პატარა აპარატებში და კიდე ბოლო ორი რადიატორი გვაქვს ამასაც გაშვენებთ არეული პადაშა აპარატკა შორის აქ საერთოდ აქეთ ანუ ორმხრიანი სისტემაა სისტემა არის უფასურად ორმხრიანი два плеча ორი მხარე ერთ მხარეში გვაქვს სამი რადიატორი უნდა ეცადოს რადიატორში პრინციპში ყოველთვის უნდა იყოს თანაბრად და მეორე ერთ ცოტა მხარეში გვაქვს 3 4 5 6 რადიატორი ანუ თანაბრად უნდა ეცადოთ ყოველთვის პრინციპში გაყოფა მხარეების 4 6-ზე კიდე შეთავსებადია 5 5-ზე საერთ პრინციპში იდეალური იქნებოდა მაგრამ თვითონ რადიატორების სიმძლავრეც უნდა იყოს შესაბამისად შეშეული ამიტომ დაბალანსირება სისტემის დაბალანსება ვაკვირდებით ხო აი ამას ქვია კრიტიკული გადაკეთება ანგრევები ანგრევის გარეშე ამორიცხულია როცა ერთ ხარეს საერთ თარქונה აბრატკა მეორე ხარეს არქונה პადაჩა სისტემურად აი აქ მოდიოდით და იყო გაჩერებული მილი აქ არ ვიცი რას ფიქრობდნენ ჩვენი ძინა მორბედები ეტყობა რაღაც ფანტაზიები ქონათ როგორც ყოველთვის ეს რადიატორი თანამედროულად ორი რადიატორი გვაქვს უკვე პრინციპში სისტემა გასული არის ეგრეთ წოდებულ მუშა რეჟიმზე ხო შემოვდივართ აქ ოთახში აქ გვაქვს რაღაცა აჯაბ სანდალი ესე შეიძლება თამამად თითქოს ვაკვირდებით ხო აი ესე სურათებს როცა ვაკვირდები ხო გასული არის შეიძლება მუშაოს უკვე სისტემა ხო რადიატორი ეგრეთ წოდებული ვიყენია სექციური ერთი ვიყენია პანელური მეორე ვიყენია სექციური მაგრამ აქ არის განაწილება ძალიან უხეშად პრინციპში ეგრეთ წოდებული სამკაპი ტიხობ აბრატკები ორივეს აქაც მეორე ხო თანამედროვეთ რომ იყოს წინაღობა ხო ყოველ პრინციპში ბალანსირება რატომ ჭირდება სისტემას იმიტომ რომ პანელურ რადიატორს აქვს წინაღობა სექციურ რადიატორს არ აქვს წინაღობა რადგანაც შესვლის შემთხვევაში ხო ის ეგრევე ცხელი წყალი ფიზიკა არ იცვლება ეცემა ქვემოთ აქ არის კიდე ერთ უხეშესტომა აი ზუსტად ამ რადიატორში რომ პადაშა აბრატკა არის შეშლილი აქ პირიქით არის ქვემოთა აბრატკა პადაშა უბრალოდ პადაშა აბრატკა ზემოთ ეს ორი რადიატორი აქაც დაჭერდება კრიტიკული დამტრევა დამსხვრევა აი ეს არის ხო ძალიან უხეში აი ეს ბოლო რადიატორი ორი უბრალოდ ორი რადიატორი აქაც პირიქით ხო აღარ შეგეხმება და აღარ გვაქვს იმის საშუალება პრინციპში რომ ავიღოთ და შეიცვალოს ხო იმიტომ რომ ეს არის პადაჩა ხო ეს არის აბრატკა ფიზიკა არ შეიცვალა შეიძლება მოვატყილო ადამიანი მაგრამ ფიზიკის კანონებს მაინც ვერ მოვატყინებთ რადგანაც ძალიან შეიძლება ის უკვე დიდი ხნის წინ ჩამოყალიბებულია ამიტომ ახლა პრინციპში უკვე დამკვეთს კიდე ექნება აი მონაკვეთის საშუალებას აღარ ვიტყვი პრინციპში ხო სასაცილოს არა ჯერეს ერთი ხო იმიტომ რომ კრიტიკული დანგრევის შემთხვევაში რა უნდა იყოს აქ სასაცილო ძალიან შეძლო მე პრინციპში წყობაში ხო სიტუაციაში მაგრამ ამაოთ რა ქნა აქ ჩვენ არ ვართ კიუები იმიტომ რომ არსებული აბრატკა უნდა ამოიღოს და შევცვალოთ პრინციპში და პადაჩაზე უნდა უბრალოდ პადაჩა უნდა ამოვიტანო თავის ადგილას ამ პირიქით ქვემოთა ხო თუმცა ქვემოთა რადიატორი იმუშავებს მაგრამ ამ შემთხვევაში ხო ეს უფრო მიღებული ვარიანტი იქნება რადგან კრიტიკული გადაკეთების გარეშე დანგრევის გარეშე უბრალოდ განხორციელდება აი ამ მონაკვეთის ამოღება და შეცვლა პადაჩა აბრატკები ისე როგორც საჭიროა და არა ისე როგორც მე მინდა პეტრეს უნდა პაულეს უნდა და ასე შემდეგ ასეთი იყო თამიდროვე მიმართულება კიდევ ერთი გაითვალისწინეთ ხო აი რას მოძდეს აი ეს არის მოძდეს უბიცობას
О, ай, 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 смотрите, грева, а мужчина, равно, карета капанила бога, как это вроде муж, из гамори схули ради ноги, сари, симахинджи и кремода, а мы там гаму грева, так это гули, когда это без гараж, гамори схули и хлеба, кетели на батиосами, кайтуали стимет, упали ткунскен, мамоша ходрамти.